მოგესალმებით მეგობრებო, კიდე ერთი ვიდეოთი. დღეს კიდე ერთი ნერვსუსმენელი თამაში უნდა გადავიღოთ. ოღონ, აი ეს არის რაღაცა სხვანაირი ნერვსუსმენელი თამაში რა. ანუ აი ეგ რო რაღაცა დებილობები ხდება. მაგალითად ეს დაპატარავდა და აი ესეთი რაღაც ჯამპსქეარ რაღაცა ისინი იქნება. და ეგ შეგვიძლია ძალიან გავლას რა. და დღეს ამის გავლას ვეცდებით. ნუ არ ვიცი. კიდე პრემიუმ ქოილი მაქვს, იმიტომ რომ Roblox-ში პრემიუმი მაქვს და თუ ბოლოში ძალიან ნერვი მოგვეშლება და ბევრჯერ ჩავარდებით, ამას უეჭველი გამოვიყენებ. თამაშის სახელი კომენტარებში ეწერება, თქვენც თუ გინდათ თამაში და ყველას ძალიან დიდი მადლობა 3000 გამომწერისთვის, რაც მთავარია. ანუ მართლა ძალიან დიდი მადლობა, აი მართლა ყველას appreciated არის. ეხა თუ გამომიწერეთ, ანუ მართლა ძალიან დიდი მადლობა რა. არ ვიცი რამდენჯერ ვთქვი, მართლა ვაიმე მართლა ძალიან დიდი მადლობა. რატო შემეშინდა ამაზე ვერ ხვდები. მაგრამ რა ვიცი, გავაგრძელოთ. აი ესეთი რაღაცეები ხდება მთელი თამაში. და მეც პირველად ვივლი, არ ვიცი. ვაიმე. აუ რამდენჯერ გამისკდა უკვე გული. კაი. წავედით ეხა აქ ზევით უნდა ავიდეთ, ხო? აა, ბევრი ფერიც არ არის, მალე გავივლით, მაგრამ დიდი ფერები არის, ნახეთ რა მხელებია. და ესეთი jump scare-ები არის ისინი რა. არა! აუ, მეთქი რა მხელა! ჩემი კაი სად გადავრჩი? კაი, წავედით. ვაიმე, უკან შემოტრიალდა. აქ რა უნდა? აუ, კიდე ჩინურად წერია და ვეღარ გადავაყენე რა და ვერ გავიგე რა უნდა. თამაშის სახელი კომენტარებში ეწერება და უეჭველი ნახეთ თამაშის სახელი და დამიწერეთ თუ გაივლით მეგობრებო. ვაიმე, მეთქი სად ხვდებოდი? ვერ გავიგე ცოტა. ხო რა, წავიდეთ. ვაიმე, ხმა ავუწიე და ცოტა რაღაცეები დაიწყო. კაი, ნუ წავიდეთ დიდი არაფერი არ არის. აი, აქეთ უნდა შემოუხვიო, ხო? ზევით. აუ, ეხა ჯამპსქეარი არ იყოს, გთხოვ. Yes. ვაიმე! გული. კაი, აქ რა უნდა ვქნათ? სად ვართ ვა? რას აკეთებს ეს? კაი. ამას რა უნდა ვუყოთ? ვაიმე, ვაიმე, რას ვაკეთებ? კომენტარებში სასი არ დაწეროთ. გადააგდეო ეს თუ რა არის? კაი, მე მგონი პირველი გავაკეთეთ. ვაიმე ბოდიშით ამის გამოყენებისთვის ხო გითხარით რომ არ გამოვიყენებ მეთქი? კაი. ეს უნდა გავიაროთ. არა. აუ, ბევრი უნდა გავიაროთ. ეს ადვილი მეგონა ძალიან. კაი, ესეც. ეს ავანთეთ და იქ რატო არ ავანთეთ არაფერი? ცოტა ვერ გავიგე. კაი, აქით ეხა. აი, ეს უნდა გავიაროთ. არა. კაი, ჩამოვარდი, არა უშავს. კაი არის. ვაიმე, სად გადავრჩი? არა! აუ! აი ესეთ თამაშებზე ძალიან ბევრი ნერვები რატომ ეშლება? და არავის არ ეშლება, ჩემ მეგობრებსაც ისე ვეუბნები. ამას ძალიან ადვილად ივლიან. კაი, ესეც ავანთეთ. ეხა წავედით უკან. ესე იგი, რამდენი გვაქვს ანთებული? ერთი და აქით ორი. ორი გვაქვს ანთებული. სამი გვაქვს ასანთები. კაი, ეს არის მესამე. აუ, აუ, ქრება ესენი თუ რას აკეთებს? კაი, მალე უნდა ვიპოვოთ გზა. არა, უკან რატო წავედი? კაი, მალე. წავიდა. საით, საით, აქით. წავიდა აქით? არა, არა. საით, აუ, აქით. არა, ჩამოვარდი, აუ, გავიჭედე. ჩემი კაი. აუ, რამდენი უნდა გავიარო, ძალიან გაჭედილი ვარ. აქ ვალჰოპს კი გავაკეთებდი, მაგრამ არ გავრისკავ მერე. კაი, წავიდა, გავიარეთ. საით, ვაიმე, რატომ ავიწყდება სულ? აქით, აქით, აქით. Yes. Yes, სად? ვაიმე. Yes! გავიარეთ. ჩამოვარდი? ვახ. კაი, გადავტელეპორტილდით. ე! ე! ვაიმე! აუ, ეს უნდა გავიაროთ ეხა თუ რა არის? კაი, ნუ აქ წავედით. აუ, ეს თუ გავიარე, უეჭველი უნდა გამოვიწეროთ. ესე იგი, მეგობრებო, სადღაც 10 ნერვსაშლელი თამაში ვითამაშე და 10-დან არც ერთი არ გამივლია. წარმოგიდგენიათ რა ნუბი ვარ? და ეხა ამას თუ გავივლი, უეჭველი უნდა გამომიწეროთ. კაი, ეხა სად? აა, იქით. აუ, რა დებილი ვარ, აქით უკვე ვიყავი და უკვე წამოვედი. ვაიმე, გული. აუ, რატომ ისკდება სულ ამ რაღაცეებზე გული? კაი, აქით, აქ ასვლა. ეს მეგობრებო, მანამდე თან არ გამივლია. სხვა სლაფთავერებს რასაც ვიღებთ ხოლმე, მანამდე ბევრი გავლილი მაქვს. რა უნდა ვქნა? გავიჭედე? აა, არა. კაია. იეს, გავიარე. არა, ვაიმე გული, გული, ვაიმე გული. მე მეგონა მაგდებდა ვოი, ხო არ ღადაობ. ჩემი კაი. კაი, ნუ გავაგრძელოთ თამაში. კაია. ვაიმე. მეთქი ჩამოვარდი, კაი. აუ, რა უნდა ვქნათ ეხა? უკან? ჩემი კაი. აუ, რა არის ეს თამაში ეხა მორჩეს ჯამპსქეარებს. გამავლევინე რა. აუ, ეს მე მეგონა მკლავდა და მოვკვდი. მორჩი ჯამპსქეარებს თამაშო. საით? კაია. რაღაც ქუქინგობთ მეგობრებო. კარგად მივდივართ. აი ეს რა არის, ეს რა არის? კაი, გადავრჩით. The hell? Serious? რა არის ეს? აა, უკან უნდა გავიარო. ჩემი კაი, სად უნდა წავიდე ეხა რა არის ეს თამაში მორჩეს რა? საით? აქით, კაი. მერე? აი. აუ, ჩემი კაი რა, ამ თამაშს ეხა მორჩეს. მართლა გეუბნებით, აი გული მისკდება ყველაფერზე, რასაც აკეთებს ეს თამაში, აი გადაყალა აი ხმებიც და რაღაცეებიც. კიდე ბოდიშით მეგობრებო, ვიდეოს დასაწყისში ხმა რო არ იყო, მე შემთხვევით ჩაწეული მქონდა. საით? აქით? არ გავრისკავ ამას, კაი, სად არის? Movement mode. Click to move. მიდი წადი. აუ, click to move არა აქ, ჯანდაბა. კაი, default. Yes, გავიარე. გული! გულს მიხეთქავს ეს თამაში, მაგრამ რაღაცა კაი არის. ნახეთ, ორი ფერი გადაგვრჩა. Yes. აქით, საით, საით. აუ, აქ ეს ჯამპი უნდა გავაკეთო ეხა. აქით ეს არის. ვაიმე. აუ, ეხა რა არის ეს? ვაიმე. ვაიმე, ლამისად ჩავარდი. აუ, ფეხები ისე მივეწყაპუნე, მეტკინა. აა! თამაშო ეხა რა არის რა ეს? რატომ აჯამპსქეარებ? ეხა რამე მოხდება, ვიცი. აი ეხა ნახე, 10 წამში რამე მოხდება, მეგობრებო. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. ვაიმე, ვაიმე. აუ, შემთხვევით გამოვიყენე ძალიან დიდ. ვაიმე, კიდე მოდის. აუ, მეორე თუ მოდიოდა არ ვიცოდი. ისე არ გამომიყენებია, პროსტა ერთი წამით ამოვიღე მეგობრებო. ეხა თუ ჩავა, ვაიმე, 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 chill bro. 6 7 8 9 10. ვაიმე, ვაიმე. აუ, შემთხვევით გამოვიყენე ძალიან დიდ. ვაიმე, კიდე მოდის. აუ, მეორე თუ მოდიოდა არ ვიცოდი. ისე არ გამომიყენებია, პროსტა ერთი წამით ამოვიღე მეგობრებო. ეხა თუ ჩავა, ვაიმე, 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 chill bro. აუ, yes, გავაკეთე ეს ჯამპი ძნელი იყო. აუ, ჯანდაბა. Yes! Yes! აუ, ტელეფონში ამას როგორ გაივლიან ძალიან მაინტერესებს. ნუ ეს ადვილი. ვაიმე, ვაიმე, არა, არა! არა, სად ვართ? ჩემი კაი. ორი ფერით ჩამოვარდი. კაი, ნუ ეგ იმას ნიშნავს, რომ ახლა უნდა გავიარო და უკან მივდივარ, ჩემი კაი. კიდე ჩამოვარდი. ჩემი კაი, აუ სად ვიყავი? ძალიან კარგად ვიდიოდი და იმენა რა! თან მეგობრებო, ეს ადვილი არის, მაგრამ ძალიან დიდი არის. და თუ ჩამოვარდები, იმენა შანსი აღარ არის ფაქტიურად. ჩემი კაი რა, ეხა ახლიდან უნდა გავიარო ეს. ნუ რა ხარ, მე კაი, მე მონტაჟე ვარ, ავასწრაფებ, რო თქვენ ძალიან ბევრი არ მოგეჩვენოთ. 1 2 3. კაი მეგობრებო, შავზე ამოვედით. ძალიან დიდი ხანი გავიდა ჩემთან, მაგრამ კაია. ნუ მთლად იქამდე არ ვართ, მაგრამ უფრო ახლოს ვართ რა და არა უშავს. კაი, წავიდა, იეს! სად ეხა? აი აქ ჩავარდით მაშინ, იეს, მახსოვს. ახალ ფერზე ვართ და ერთი ფერი გადაგვრჩა, ხო? იეს! კი! აუ ეხა რო გავიარო, ეს ძალიან ძნელი არის და ძალიან დიდი თან. და სხვა სლამთავარებზე ძალიან მალე give-up-ს ვაკეთებ ხოლმე მეგობრებო და ამაზე არ გავაკეთე რატომღაც, არ ვიცი, მე მგონი big brain-ი რომ მაქვს მაგიტო. აქ ყოფილვართ, იმე რა დებილი ვარ, ჩემი კაი. ეხა გამახსენდა. ვაიმე. Yes, კაია. არა! ვაიმე. აუ მე მეგონა კლავდა ეგ ეგრევე და დამერხეოდა, მაგრამ არა. აი სადღაც აქ ჩავარდით, ეგრე მახსოვს. კი, აქ პირველად ვართ. აი იმ ჯამპზე ჩავარდი, მე მგონი არ მახსოვს რა. მაგრამ მნიშვნელობა არა აქვს. აქ ყოფილვარ, აქ ყოფილვარ, კაცო, კაცო. მაგრამ მნიშვნელობა არა აქვს, რატო ვიძახი. აქამდე უეჭველი ვიყავი. აი აქ ჩავარდი, ეს ჩატყდა რატომღაც. და აი ეგ უნდა გადავიდე. აქ უნდა ავიდე, მერე რა ხდება? What? ზევით. ჩემი კაი, ხო არ ღადაობ? გადავდივართ უკვე იმ ფერზე, ბოლოში რა არის? ვივლი! Yes! ხო არ ღადაობ? ხო არ ღადაობ? აუ, ჩემი. ხო არ ღადაობ ეხა, hell nah. Hell nah, man, hell nah. რა პარკურები აქვს ტიპს? აუ, ყველაზე ძნელი პარკური არის, რაც კი გამივლია. აუ, მე მეგონა მოვრჩი და კიდე ეს მაქვს გასავლელი. არა! გადავრჩი, კაია. სად? აუ, აქით არ უნდა წამოსულიყავი. Me bad. კაი, საით? აუ, ჩემი კაი, უკან მივდივარ, წინ მივდივარ, არ ვიცი. აი, всё. Yes! კიდე ერთი პარკური ჯანდაბა ჩემ ფეხებს თავს და legs. აი, ეს ქვევით ჩასასვლელი არის, კაი. საით ე? აა. აუ, კიდე ქვევით უნდა ჩავიდე. კაი, არა უშავს ეს პარკურები. ნუ ადვილი არ არის, მაგრამ მე რო პარკურ პრო ვარ. ჩემი კაი. არა! სად რატო გამაჩინა აქ? What? აუ, ჩემი კაი. კაი, ნუ კიდე მონტაჟი დამჭირდება. ესე იგი, მეგობრებო, ის თუ ეგრევე დავფეილდი, აი ეგ მაჩენს ქვევით. მწვანეზე, ნუ ეხა კი გამოვიარე ცოტა, მაგრამ ეს იმიტომ მოვპროვდი ესე ძალიან, რომ ისა მაქვს, რა ქვია. ნუ ბევრჯერ გავიარე რა და უკვე ძალიან მიოფლიანდება ხელი. აი თქვენს გამო ვივლი ეხა მაგას და უეჭველი უნდა გამომიწეროთ. იმიტომ რომ უკვე ეხა წყალივით მომდის ოფლი. კაი, ეს არა. აი აქ ჩავარდი მაშინ. აუ აქ რატომ მგონია რომ სულ ჩავარდი და არ ჩავარდინავს სინამდვილეში. იმიტომ რომ ლამის არ ჩავ. არა, არა, აუ! ვაიმე! სად ვარდებოდი და სად გადავრჩი, ხო არ მეღა. ღმერთმა გადამარჩინა, ხო არ ღადაობ, ეს უკვე მართლა ძალიან გამართლება არის. Holy luck! ჩემი კაი, ჩემი კაი, მართლა ჩემი კაი. კაი, ნუ გავიაროთ. აუ, უკან მივდივარ. აქ რამდენჯერ წავედი უკან? ნუ აქ უნდა ავხტეთ. აუ, რამდენჯერ ვარ უკვე ამ მწვანეზე და ნერვები მეშლება. კაი, მე მგონი ეს პრემიუმ ქოილი უნდა გამოვიყენო, თორე არ ვიცი აქ რანაირად გავივლი ამას. არა, არა! რა ახლოს ვიყავი გავლასთან და აი მაგან შეცვალა ყველაფერი რა ამან რო ჩავარდი. ამას აღარ ვივლი არასდროს. უეჭველი გამომიწერეთ არ და ვამთავრებ აი ამ ვიდეოს უკვე არ აი იცით როგორი ნერვები მეშლება ეხა მაგაზე რო დავფეილდი, მაგან იმას აქნა ყველაფერი და გავიჭედე. ჩემი კაი. მაგან დააფეილა ყველაფერი რა, აი მაგის გამო ვერ გავიარე. აი ეს არის სახელი, თუ გინდათ მეგობრებო თამაში და მე აღარ ავთამაშობ ამას აღარასდროს. კარგად.